მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ დავით კუკავა და ტრადიციულად ვაგრძელებ საუბარს საქართველოზე, საქართველოს ისტორიაზე. სანამ ახალ თემაზე დავიწყებ და ლაპარაკს, მინდა წინა თემა, წინა გადაცემის შესახებ მოკლე კომენტარი გავაკეთო. წინა გადაცემა გახლავთ აფხაზთა მუჰაჯირობის შესახებ და ამასთან დაკავშირებით ზოგიერთმა მომხმარებელმა გამოთქვა პრეტენზია, თუ რატომ ბუწოდე ამ მოვლენას აფხაზთა მუჰაჯირობა მაშინ, როდესაც ეს იყო აფსუათა გადასახლების საკითხი. იმავე გადაცემაში მინდა გითხრათ, რომ იმავე გადაცემაში მე გავაკეთე ამაზე განმარტება, თუმცა როგორც ჩანს არ არის საკმარისი და კი ბატონო გავაკეთებ ხელახლა. მუჰაჯირობა ზოგადად პროცესი მოგეხსენება თქვენ, ეს არის კავკასიელი, ჩრდილოეთ, ძირითადად ჩრდილოეთ კავკასიელი ხალხების ოსმალეთში გადასახლების ძალიან ტრაგიკული პროცესი, რომელიც წამოიწყო და განახორციელა რუსეთის იმპერიამ, რა თქმა უნდა ოსმალთა თანხმობით, და მუჰაჯირობას კონკრეტულად აფხაზეთშიც ჰქონდა ადგილი, კერძოდ 1867 და 1877 წლებში. აფხაზეთში მუჰაჯირობის ყველაზე, ასე ვთქვათ, მრავალრიცხოვანი მსხვერპლი, რა თქმა უნდა, იყვნენ აფსუები. რატომ? იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ აფსუები ითვლებოდნენ პროთურქულ ხალხად, ანუ ხალხად, რომელიც მხარს უჭერდა თურქეთს გამომდინარე მათი რელიგიური ერთობისა, იმიტომ რომ თურქების მსგავსად მუსლიმები, აფხაზები ოღონდ არ აფსუები ოღონდ არ ამთლიანად, არამედ მათი ნაწილი, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს ხალხი ითვლებოდა თურქების მომხრე ხალხად და შესაბამისად რუსეთის იმპერიას, რომელსაც მე-19 საუკუნის განმავლობაში გამუდმებული ომები ჰქონდა თურქეთთან, არ სურდა თავის ტერიტორიაზე და მით უმეტეს ოსმალეთის სასაზღვრო რაიონებში ოსმალთა მხარდამჭერი და ოსმალეთისადმი ერთგული ხალხების არსებობა. ამ მიზეზით იქნა გადასახლებული, რა თქმა უნდა, აფსუების უმრავლესობა, ანუ აფხაზეთში ჩატარებული მუჰაჯირობის ამ სპეცოპერაციის შედეგად უმრავლესობა გადასახლებულებისა აფხაზეთის ტერიტორიიდან, რა თქმა უნდა, იყვნენ აფსუები. მაგრამ აქ გასათვალისწინებელია ის მომენტიც, რომ აფსუები არ არიან მხოლოდ მუსლიმები. აფსუების გუდაუთელი და ფსიფისხეობელი აფსუების ნაწილი არის მუსლიმი, ოღონდ მინდა გითხრათ, რომ ესეც არის უცნაური, ესე იგი მათი ისლამი, ანუ ისლამის მათი ვერსია, ანუ აბსოლუტური ვერსია არის საკმაოდ უცნაური, ვინაიდან ისინი მათ არ ჭირდებათ, ანუ მათ მიმდინარეობას არ ჭირდება მეჩეთების მშენებლობა, მათ მიმდინარეობას ასევე მათი მიმდინარეობა უშვებს ასევე ღვინის მას, რაც კატეგორიულად დაუშვებელია დანარჩენ ისლამურ სამყაროში და ასევე ხორის ხორცის ჭამას. Ну, მოკლედ, აფსუების მუსლიმობა არის გარკვეულწილად ესეთი რაღაცნაირი კოლორიტული და არის გამორჩეული სხვებისგან. სხვათა შორის, აქვე მინდა გავაკეთო განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი მომხმარებელი მახსოვს ამბობდა იმის დასამტკიცებლად, რომ ესე იგი აფსუები არ მოსახლეობდნენ უძველესი დროიდან ჩვენს ტერიტორიაზე, ამის ერთ-ერთი დამტკიცებულებად მოყვა ისიც, რომ აიო, ისინი მუსლიმები არიანო, მაგრამ ერთი მეჩეთიც არ აქვთ აშენებული აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამის პასუხი არის სწორედ ეს, რომ ისინი მეჩეთებს არ აშენებს, ზოგადად მეჩეთებში მლოცველობა არ იყო, არ არის დღევანდელი, ესე იგი დღევანდელი მუსლიმი აფსუების წესიც. შესაბამისად ისინი მათ არ ჭირდებათ მეჩეთი. და ამიტომაც არის, თუნდაც ეხლაც რო გადააბლო თქვენ თვალი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ყოველ შემთხვევაში თუ ვინმე თურქების პატივისცემით ააშენა მეჩეთი სოხუმში, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აფსუებს მეჩეთი არ ჭირდებათ.
ამიტომ ეს არგუმენტი არ გამოდგება იმის დასამტკიცებლად, რომ აბსუები არ არიან აბორიგენი ხალხი ჩვენს ტერიტორიაზე. ამის ძალიან ბევრი არგუმენტი შესახებ მე ვილაპარაკე ჩემს გადაცემებში, რომელიც შეეხებოდა აფხაზეთის კუთვნილების საკითხს, ასევე გადაცემებში, რომელიც შეეხებოდა აფხაზეთის ისტორიული აფხაზეთის ეთნიკური შემადგენლობის შესახებ, ესე იგი მოყოლილ ამბებს, და ასე რომ ეს საკითხები ჩემი აზრით ასე თუ ისე მე ყოველ შემთხვევაში განხილული მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი თემა, ამოუწურავი თემა და ამაზე შეიძლება კიდევ ცალკე გადაცემების გაკეთება. არ არის პრობლემა ჩემი მხრიდან. ახლა რაც შეეხება იმ ხო და რაც შეეხება ახლა იმ არგუმენტს, რომ ისინი იყვნენ მხოლოდ მუსლიმები და ეს გადაასახლეს ამის გამო. მუჰაჯირობაში, მუჰაჯირობის პროცესში მოყვნენ ოჩამჩირელი აფხაზებიც, აბსურდებიც უკაცრავად. ოჩამჩირელი აბსურდები, ანუ აბჟუები, რომლებიც ცნობილი არიან იმით, რომ ისინი არიან ქრისტიანები. დიახ, მეგობრებო, ანუ მოხდა ასე, ეს აბჟუები არიან არამხოლოდ ქრისტიანები, არამედ ესენი იყვნენ ასევე ყველაზე მეტად ინტეგრირებულები ქართულ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ისინი მათ ქონდათ, ესე იგი ეს იყო ხალხი, ეს ერთ-ერთი ტომია აბჟუა. სხვა შორის ამაზე არ მილაპარაკე ადრე, ამიტომ ბარემ აქვე ახსნი, რომ აბჟუა არის აბსუათა ერთ-ერთი ტომი აბსუების, რომლებიც დასახლდნენ ოჩამჩირის ტერიტორიაზე, ოჩამჩირე გალის ტერიტორიაზე, გალის ნაწილშიც, და ისინი მოექცნენ ქრისტიანებად. და რადგან ქრისტიანებად მოექცნენ, მათ მთავარ სამლოცველოდ, მეგრელების მსგავსად, მათ მთავარ სამლოცველოდ იქცა რა თქმა უნდა ილურის წმინდა გიორგი. და აქედან გამომდინარე, რადგან ერთი სალოცავი ჰქონდათ, ერთი რელიგიის ხალხი იყო, რა თქმა უნდა მოხდა მათ შორის ნათესაური დამყარდა, იოლად დამყარდა ნათესაური კავშირებიც. იყო შერეული ქორწინებები და შესაბამისად მოხდა ისეთნაირად, რომ ნაწილი აბჟუებისა გამეგრელდნენ, გაქართველდნენ, ხოლო ნაწილი დარჩა თავის, ანუ შეინარჩუნა თავისი თვითყოფადობა, თავისი ასე ვთქვათ ეთნიკური იდენტიფიცირება, მაგრამ იყვნენ ლოიალურები და მეგობრულები ქართველებთან. გასაგები მიზეზების გამო, რაზეც ახლა ვილაპარაკე. ეს ხალხიც მოყვა სამწუხაროდ მუჰაჯირობაში. და პლუს ამას მოყვნენ ქართველებიც. ანუ მოყვნენ მეგრელებიც და მოყვნენ სხვა კუთხის წარმომადგენლები, რომლებიც ცხოვრობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე. მოყვნენ რა თქმა უნდა თავად აფხაზები, ანუ ქართველები, აფხაზეთის მკვიდრი მოსახლეობა აფხაზები. სწორედ ამიტომაც ჩავთვალე, რომ გადაცემას მაინც რქმეოდა აფხაზთა მუჰაჯირობა და არა აბსუათა მუჰაჯირობა, იმიტომ რომ ჩვენთვის განსაკუთრებით ტრაგიკული იყო სწორედ ის, რომ ეთნიკური ქართველებიც მოყვნენ მუჰაჯირობაში, შეეწირნენ ამ უდიდეს ანტიჰუმანურ აქტს, ეთნიკური წმენდის აქტს, და შესაბამისად მათი კვალი პრაქტიკულად გაქრა ოსმალეთში. ასევე დასანანია, რა თქმა უნდა, ქრისტიანი აბსუების ასე ვთქვათ გადასახლებაც, ვინაიდან როგორც უკვე მოგახსენეთ, ქრისტიანი აბსუები ეს იყო სწორედ ის ხიდი, რომელიც ჩვენ ვაკავშირებდა აბსუა ხალხთან და რომელიც ქმნიდა მშვიდობის გარანტიას. მათი შთამომავლები, როგორც იმ გადაცემაში უკვე ვილაპარაკე, 15000-მდე კაცი მოახერხა დაბრუნება. მე 19 საუკუნის 80-იან წლების დასაწყისში, მაგრამ ეს იყო სულ რაღაც 3 წლით იყო დაშვებული
ესე იგი დაბრუნება იყო დაშვებული მხოლოდ 3 წლით, რუსეთის იმპერიამ გამოსცა სპეციალური კანონი, 3 წლით დაუშვა და 15000-მდე კაცი უკან დაბრუნდა. ნუ მათ შორის იყვნენ ნაწილი, რა თქმა უნდა. მუსლიმი მოსახლეობა იყო ბევრი და ნუ რაღაც ნაწილი, რა თქმა უნდა, იყო ქრისტიანი მოსახლეობა და ისინი დაუბრუნდნენ, მაგალითად ქრისტიანი აბსურდი დაუბრუნდნენ თავიანთ კუთხეს, თავიანთ რაიონს, თავიანთ მხარეს, სავჩამჩირეს, კოდორის ხეობას, გალის რაიონს და შესაბამისად კვლავ გაგრძელდა ჩვენი, ასე ვთქვათ, მშვიდობიანი თანაარსებობა მანამ სანამ რუსეთმა საბოლოოდ არ მოახდინა ამ ხალხის ძალიან დიდი და მოცულობითი ნაწილის, ასე ვთქვათ, ინფილტრაცია, რასაც ქვია, ანუ მთლიანად გაფილტრეს მოსახლეობა, მთლიანად გახადეს, მაქსიმალურად ეცადნენ, რომ მაქსიმალურად ბევრი, ასე ვთქვათ, თავიანთი მომხრე, იმპერიის მომხრე ადამიანი გამოეზარდათ აბსურდში, რომლებსაც ექნებოდათ ბავშვობიდან ქართველების ზიზღი და განსაკუთრებით იმუშავეს ამ მიმართულებით პარტიული, შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის შექმნის პერიოდიდან განსაკუთრებით გაძლიერდა მუშაობა იმ ხრივ, რომ აბსურდების პარტელიტა და პარტიული, ასე ვთქვათ, ბირთვი ყოფილიყო მაქსიმალურად ანტიქართული. Ну, а ეს არის მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა მუჰაჯირობასთან დაკავშირებით და იმ ტერმინთან, რომ გამოყენებულია ჩემს მიერ აფხაზი და არა აბსურდი. ეხლა რა შეეხება და კიდევ ერთხელ რა, ეხლა ვიღაცები მწერდნენ კიდევ, რომ ისაო, ну, რაღაცა ჭკუის სწავლებასავით გამოვიდა. ჩემთვის არ არის პრობლემა ის, რომ მაგალითად ადამიანი არ მიცნობდეს და მითხრას რაღაცა ზე მიმითითოს, მაგრამ ну ახლა განმარტებას ვაკეთებ ამასთან დაკავშირებითაც, რომ მე როგორც რაც ვილაპარაკე მოკლედ, აი ახლა ამ წუთას რასაც ვილაპარაკობ, აქედან გამომდინარე ისედაც უნდა მიხვდეს ალბათ ადამიანი, რომელიც ამ პრეტენზიას მიყენებდა. მაგრამ ვეტყვი კიდევ უფრო გარკვევით, რომ ძალიან კარგად ვიცი განსხვავება აფხაზსა და აბსურდს შორის და ამის თაობაზე გააკეთებული მაქვს რამდენიმე გადაცემა, სადაც კაფიოდ მაქვს, ასე ვთქვათ, ახსნილი ეს განსხვავებები. აფხაზი ეს არის ძველი იბეროკოლხური ტომის წარმომადგენელი, ძველი კოლხური სახელმწიფოს ერთ-ერთი შემადგენელი ტომის წარმომადგენელი, ანუ შესაბამისად ის არის დღევანდელი გაგებით, ის არის ქართველი, ხოლო აბსუა ეს არის ჩრდილოკავკასიური ადიღეური მოდგმის ხალხი, რომლებიც შუა საუკუნეებში, მე-15 საუკუნის დასაწყისში შემოსახლდნენ დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე. შემოსახლდნენ გაგრისა და ბზიფის ხეობაში და შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყეს სვლა აღმოსავლეთისკენ და უკვე სადღაც მე-17 საუკუნეში მათ შეაღწიეს ოჩამჩირის რაიონშიც, მაგრამ როგორც გითხარით, ოჩამჩირის რაიონში შემოსახლებულმა აბსუათა ერთ-ერთმა ტომმა, აბჟუებმა მიიღეს ქრისტიანობა, ვინაიდან მოგახსენებათ ისინი იყვნენ წარმართები მანამდე, ანუ საქართველოში ისე შემოვიდნენ, აფხაზეთში ისე შემოვიდნენ, რომ ისინი წარმართებად რჩებოდნენ და შესაბამისად, როდესაც ოჩამჩირეში დასახლებულმა აფხაზებმა მიიღეს ქრისტიანობა, უკვე ეს მოგახსენებათ არის მე-15, მე-16, მე-17 საუკუნეები, ეს არის ოსმალეთის კავკასიაში გაბატონების საუკუნე, როდესაც ძალიან ძლიერია, განსაკუთრებით დასავლეთ კავკასიაში ძალიან ძლიერია ოსმალთა გავლენა და ამიტომაც გუდაუთელმა და ბზიფელმა აფხაზებმა მიიღეს ისლამი, ხოლო ოჩამჩირელში ჩასახლებულმა აფხაზებმა მიიღეს ქრისტიანობა და შესაბამისად ინტეგრირდნენ ქართულ საზოგადოებაში. ასე რომ ეს ყველაფერი ჩემთვის გასაგებია, ამისთვის კომენტარებში დაიღლებით ამის ახსნაში. ვილაპარაკოთ სხვა თემებზე, უფრო მნიშვნელოვანზე და უფრო, ასე ვთქვათ, არსებითზე.
ეხლა რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, დღეს მინდა კიდევ ერთხელ ანუ ამაზე ადრე არ მილაპარაკია, მაგრამ ვიძებ ზოგადად ვიძახი ანუ კიდევ ერთხელ ჩამოყალიბებულად ვთქვა თუ როგორ წარმოიშვა ქართველი ერი დღევანდელი გაგებით და შუა საუკუნეების გაგებით. ანუ შუა საუკუნეებში ხა ვიღაცა აი კიდევ ერთხელ ვამბობ, დღევანდელი გადაცემა პრაქტიკულად ესე გამოვიდა, რომ ეძღვნება ჩემი მომხმარებლების კომენტარებს. მაგრამ არ არის ცუდი, კარგია. კი ბატონო, გავაკეთებ ამაზე. აა გამოვიდეს ესეთი გადაცემა, მშვენიერია ჩემი აზრით. განმარტებითი ძალიან კარგია, არაფერი მე არ ვეღლები და ამაში ვერაფერს ვერ ვხედავ. აი კიდევ ერთხელ ვთქვათ მაგალითად, როგორ შეიძლება იყო ეს შეკითხები, ზოგი სვამდა ამას რაღაც გარკვეული ინტრიგისთვის, მაგალითად აი როდის წარმოიშვა ქართველი ერი. აი ესეთი კითხვა არსებობს ჩემთან კომენტარებში. აი როდიდან არსებობენ ქართველი ერი, როდიდან არსებობს საქართველო, როდიდან არსებობს. ამაში არაფერი არ არის დასამალი, ამაში არაფერი არ არის უხერხული ამ კითხვაზე პასუხის გაცემაში. საქართველო აი ამ სახელწოდებით არსებობს მე-11 საუკუნეებიდან. ეხლა შეიძლება რაღაცა რომელიღაც ასე ვთქვათ ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებში უფრო ადრე იყოს მოხსენიებული რაღაც მსგავსი ფრაზა, მსგავსი სიტყვა, მაგრამ როგორც წესი პოლიტიკური გაგებით საქართველო ეს სიტყვა იხმარება და გამოიყენება მე-11 საუკუნეებიდან. ანუ საქართველოს ერთიანი საქართველოს სამეფოს შექმნის დროიდან, იმ მომენტიდან. რატომ არ არის მანამდე საქართველო? მეგობრებო, ძალიან ბევრი ქვეყნის ისტორია არის ზუსტად ისეთივე ანალოგიური და მსგავსი, როგორც საქართველოს ისტორია. ძალიან ბევრ სახელმწიფოს წარსულში ერქვა სხვა სახელი, იყო ერთისნაცვლად რამდენიმე და შემდეგ მოხდა მათი გაერთიანება და სრულიად ახალი სახელის მიღება. აი ყველაზე ნათელ მაგალითს გეტყვით ევროპის ისტორიიდან. გერმანიის ტერიტორიაზე დღევანდელი გერმანიის ადგილას არსებობდა 50-მდე სხვადასხვა სამეფო სამთავრო საჰერცოგო, რომელთაც ჰქონდა სხვადასხვა სახელები და არც ერთი მათგანი არ იყო დოიჩლანდი, გერმანია. როგორც ასეთი. იყო სხვადასხვა სახელწოდებები. შემდეგ უკვე ისტორიამ მოიტანა და თვითონ გერმანელი ერის აზროვნება მოიტანა ისე, რომ ისინი ეს სახელმწიფოები ნელ-ნელა შთანთქა ერთმა მსხვილმა გაერთიანებამ და მათ მიიღეს ის სახელი, რაც დღეს აქვთ. ასე მოხდა ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის შემთხვევაში. ასე რომ ამაში რამე უხერხული არაფერი არ არის. დიახ, მე-11 საუკუნემდე საქართველოს არ ერქვა საქართველო. დიახ, მე-11 საუკუნემდე საქართველო არ იყო ერთიანი, თლიანი, ასე ვთქვათ, ორგანიზმი და დიახ, აქამდე, ანუ მე-11 საუკუნემდე ქართველი ერი აი ამ სახით, რა სახითაც უკვე მე-11 საუკუნიდან გვევლინება, არ არსებობდა. რატომ? იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ საქართველო არის ისტორიული და სამართლებრივი მემკვიდრე ორი ძირითადი სახელმწიფოსი, რომელიც არსებობდა საქართველოს, დღევანდელი კი არა, ხოლოდ, არამედ ისტორიული საქართველოს ტერიტორიაზე, კოლხეთისა და იბერიის. მოეხსენებათ, რომ ჯერ შეიქმნა კოლხეთის სამეფო, შემდეგ შეიქმნა იბერიის სამეფო, ანუ ქართლის სამეფო. და კოლხები იმ ეპოქაში, როდესაც კოლხეთის სამეფო არსებობდა, შემდეგ მას ლაზიკა, ანუ ეგრისის სამეფო დაერქვა, ეს სამეფო და მასში მცხოვრები ხალხი, ისინი იდენტიფიცირდებოდნენ როგორც კოლხებად, შემდეგ მოგვიანებით როგორც ეგრისელებად ან ლაზებად და ბოლოს უკვე საქართველოს გაერთიანების წინა პერიოდში აფხაზებად. რატომ აფხაზებად და რატომ აფხაზთა სამეფო, ამაზე უკვე
მგონი ბევრჯერ ბევრჯერ ვილაპარაკეთ, მაგრამ არ დამეზარება, იმიტომ რომ აფხაზები არის, იყვნენ ქართველები, იგივე ქართველური ტომი, ან კოლხური ტომის წარმომადგენლები და შესაბამისად აფხაზი ნიშნავდა, ანუ იყო იგივე დასავლეთ ქართველ, დასავლეთ ქართული სამეფოს წარმომადგენლის, ანუ ეგრისელის სინონიმი. და შემდეგ უკვე, როდესაც მოხდა საქართველოს გაერთიანება ერთ სამეფოდ, აქ ხდება საინტერესო რამე, რასაც არ აქცევენ ხოლმე ყურადღებას. აფხაზი საქართველოს გაერთიანების პერიოდში და მის შემდეგაც უკვე, და შემდეგ რა გულისხმობ, ისეთ პერიოდს, როდესაც არსებობს, როდესაც არის დავით აღმაშენებლის მეფობის პერიოდი, როდესაც არის თამარის მეფობის პერიოდი, აფხაზი ხდება ქართველი სინონიმი. ძალიან ბევრ ევროპულ და არამხოლოდ ევროპულ წყაროში, არამედ ახლო აღმოსავლურ წყაროებშიც, მაგალითად დავით აღმაშენებელი და თამარი მოიხსენიებიან ავასტიის, ანუ აფხაზეთის მეფეებად, ანუ აფხაზთა მეფეებად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი და ეს იმას კი არნიშნავს, რომ დავითი და თამარი აფსუების მეფეები და აფსუები იყვნენ. არამედ ეს ნიშნავს პირიქით იმას, რომ დავითი და თამარი იყვნენ საქართველოს მეფეები და ეს ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც და აფხაზები, ძველი აფხაზები იყვნენ ერთ-ერთი პირველები, რომლებმაც სათავე დაუდეს ერთიან ქართულ სამეფოს. რომ არა აფხაზთა არისტოკრატიის მხარდაჭერა, აი ესეც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, მოგეხსენებათ აფხაზეთის უკანასკნელი მეფე, აფხაზთა სამეფოს უკანასკნელი მეფე იყო უსინათლო თეოდოს მესამე და თეოდოს მესამეს არ უნდოდა აინც და მაინც დიდი სურვილი არ ჰქონდა, რომ თავისი დისწულისთვის, თავისი დიშვილისთვის, ბაგრატისთვის, რომელიც შემდგომში ხდება ბაგრატ მესამე, მისთვის დაეთმო თავისი ტახტი. მაგრამ აფხაზეთის არისტოკრატიამ, ისევე როგორც რა თქმა უნდა აქედან სამხრეთის, სამხრეთ საქართველოს, ტაოსა და კლარჯეთის ბაგრატოვნებმა, პირველ რიგში დავით მესამემ, დავით კურაპალატმა, ხარი დაუჭირეს და მაქსიმალურად აიძულეს თეოდოსი, რომ დაეთმო ტახტი ახალგაზრდა დიშვილისთვის. აი რომ არა ისინი, საქართველოს გაერთიანება ალბათ გადაიდებოდა, შეიძლება რამდენიმე ათეული წლით გადადებულიყო. ასე რომ მეგობრებო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო თემა რა. და ქართველი და აქეთ მხარეს აღმოსავლეთში არიან ქართლელები, ანუ მთელ სამეფოს ეწოდება ქართლი და მთელი სამეფო მოიაზრება როგორც ქართლელებად, მაგრამ როგორც გითხარით, ისევე როგორც კოლხების შემთხვევაში, ქართლის შემთხვევაშიც და ქართლელების შემთხვევაშიც იქ არის სხვადასხვა ტომები, ეგ არ არის მხოლოდ ქართლელები. აი ამ, ასე ვთქვათ, აი ამ ორი ძველი სახელმწიფოს და ორი ძველი ხალხის შერწყმით, გაერთიანებით, რომლებსაც აქედანვე ვიძახი, რომ ჰქონდათ ერთმანეთში არამხოლოდ პოლიტიკური ერთობის სურვილი, პოლიტიკური ერთობის სურვილი ცაიდან მოვიდა? პოლიტიკური ერთობის სურვილი მოვიდა იქიდან, რომ მათ ჰქონდათ ნათესაური კავშირი, მათ ჰქონდათ საერთო გენეზისი, საერთო წარმომავლობა. და აქედან გამომდინარე, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, სწორედ მოხდა პოლიტიკური კავშირი. და შესაბამისად შეიქმნა სრულიად ახალი, არამხოლოდ სახელმწიფო, თავისი დასახელება, არამედ სრულიად ახალი ერი შეიქმნა. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს ერი უბრალოდ ციდან ჩამოვარდა. ეს ერი, ეს ახლად შექმნილი ქართველი ერი, ეს იყო არავინ სხვა, თუ არა ძველი კოლხებისა და ძველი იბერიელების, ქართველების შთამომავალი, პირდაპირ შთამომავალი ერი. აი ასე შეიქმნა მეგობრებო საქართველო. ასე რომ ჩვენ თუ გვინდა ვისაუბროთ იმაზე, რომ იცი რა,
კოლხები და შესაბამისად დღევანდელი მაგალითად სვანები და მეგრელები სხვენი არიან, სხვები არიან და სხვაერია და სხვა, ასე ვთქვათ, მათ ცალკე დამოუკიდებელი სახელმწიფო და ცალკე სამყარო და ცალკე სივრცე ჭირდება და აქეთ კიდე არის აღმოსავლეთში ქართლი, კახეთი და ჩვენი, ასე ვთქვათ, მთიელი ხევსურები, თუშები, შაველები და ასე შემდეგ, ასე არაფერი არ გამოვა. და ამის მაგალითად მოვიყვანოთ ის ფაქტი, რომ ქართველი ერი თურმე არ არსებობდა მე-11 საუკუნემდე. მე-11 საუკუნემდე ამ იმ სახით, როგორი სახითაც მე-11 საუკუნეში შეიქმნა, არ არსებობდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ხალხი უბრალოდ ციდან ჩამოვარდა, ეს ქართველი ერი და საქართველო ეს სიტყვას უბრალოდ ციდან ჩამოვარდა. ამას ყველაფერს ჰქონდა თავისი ისტორიული წანამწორება. ეს ორი სახელმწიფო საბოლოო ჯამში ერთმანეთისკენ ილტვოდა და განსაკუთრებით ეს გამოჩნდა არაბთა ბატონობის დროს, როდესაც მოგეხსენებათ, რომ ქართლის ერისმთავრები მასობრივად, როდესაც აუჯანყდებოდნენ არაბებს და არაბების დამარცხდებოდნენ ამ ბრძოლაში, ისინი თავს აფარებდნენ სწორედ დასავლეთ საქართველოს. მაშინ უკვე არ არსებობდა აქაც დაკნინებული და გაუქმებული იყო ეგრისის სამეფო, მაგრამ შემდეგ ძალიან მალევე, როდესაც შეიქმნა აფხაზთა სამეფო, უკვე იყო მოძრაობა, ანუ თავის გადარჩენის მიზნის სწორედ აქეთ დასავლეთში. ასე რომ, მეგობრებო, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი ერის ფორმირების. და ერის ფორმირება არ ხდება 5 და 10 და 20 და 30 წელიწადში, ამას შეერთება საუკუნეები და ხშირად ათასწლეულები, რასაც ჩვენი ერი ადასტურებს. ეხლა რა შეეხება იმას, რომ რა მოხდა მე-19 საუკუნეში. ანუ ჩვენ ვიცით, რომ თანამედროვე გაგებით და იმ მნიშვნელობით, როგორც დღეს არის, ასე ვთქვათ, ერი და ეროვნება, როგორი მნიშვნელობითაც გამოიყენება, ამ მნიშვნელობით ქართველი ერი ჩამოყალიბდა მე-19 საუკუნეში. აი ამას რომ იტყვი, ამასთან დაკავშირებითაც არის ჩვენ საზოგადოებაში ძალიან არარეგულარული რეაქცია და უცებ ხდება რაღაცნაირი ისეთი პროტესტის გრძნობა უჩნდებათ ადამიანებს, როგორ ჩვენ ერთ-ერთი უძველესი ერი ვარ სოფლიოში, როგორ შეიქმნა ჩვენი ერი და როგორ ჩამოყალიბდა მე-19 საუკუნეში. მეგობრებო, კიდევ ერთხელ გეუბნებით და ვამბობ, რომ ერს წინა ანტიკურ პერიოდში, შემდეგ ანტიკურ პერიოდში, შემდეგ შუა საუკუნეების პერიოდში და შემდეგ უკვე თანამედროვე ახალი მსოფლიოს, ახალი ისტორიის პერიოდში სრულიად სხვადასხვა დატვირთვა, სხვადასხვა ფუნქცია, სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს. აქედან გამომდინარე, იმ გაგებით ერი, როგორიც იყო მაგალითად აიეტის დროს, მე-11 საუკუნეში არ გამოგვადგებოდა. და იმ გაგებით ერი, როგორიც იყო მე-11 საუკუნეში, უკვე მე-19 მე-20 საუკუნეების მიჯნაზე არ გამოგვადგებოდა. და პლუს ამას, პლუს აი ამას, რომ იქ არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სხვაობა მენტალური და ასე შემდეგ და შინაარსობრივი, პოლიტიკური და ფილოსოფიური. გარდა ამისა, მე-19 საუკუნეში ქართველი ერის ხელახლაშობას, მე ამას არ ვეძახი ჩამოყალიბებას, აი პირდაპირ ისე, რომ აი შეიქმნა და რომ მანამდე არ არსებობდა. არა, ეს იყო უბრალოდ ხელახლაშობა. Ну, რასაც ჩამოყალიბება, ანუ თანამედროვე გაგებით, თანამედროვე მნიშვნელობით ერის ჩამოყალიბება, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვუწოდოთ ერის ხელახლაშობა. ეს რატომაც მოხდა, ჯერ ერთი ვინც მოახდინა ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და ვილაპარაკოთ, ეს გააკეთა ილია ჭავჭავაძემ და მისმა გუნდმა, ანუ ახალი ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის გუნდმა. და გააკეთა და მოუწია უბრალოდ ამის გაკეთება არამხოლოდ იმის გამო, რომ ერი რაც იყო მაგალითად შუა საუკუნეებში, თუნდაც მე-17 საუკუნის გაგებით, ის დღეს
ანუ მე-19 საუკუნეში უკვე აღარ გამოგვადგენდა, არამედ იმიტომაც, რომ იმ ძველი გაგებითაც კი, ანუ იმ შუა საუკუნეობრივი გაგებითაც კი, საქართველოში 1860-იანი წლების დასაწყისისთვის, ანუ იმ დროისთვის, როდესაც ილია ჭავჭავაძე ბრუნდება პეტერბურგიდან უკან სამშობლოში, ჩვენი ერი არ არსებობდა. რატომ? იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ 1801 წლის ქართლ-კახეთის ანექსიის შემდეგ და ბოლო წერტილი იყო 1811 წლის საქართველოს ავტოკეფალიის გაუქმება. აი ამ წლების შემდეგ საქართველოს პრაქტიკულად არანაირი სახელმწიფოებრივი და ეროვნული ერთიანობის განცდა საქართველოში არ არსებობდა. ქართლ-კახეთის დაცემის შემდეგ კიდევ დაახლოებით 9 წელი 1810 წლამდე იბრძოლა მეორე ყველაზე დიდმა სამეფომ იმდროინდელი საქართველოს ტერიტორიაზე, იმერეთის სამეფომ, და მისი დაცემის შემდეგ და სოლომონ მეორის ოსმალეთში გარდახვეწის შემდეგ საქართველოში დაისადგურა სულმა სიგნელები. გურიის, სვანეთის, სამეგრელოსა და აფხაზეთის სამთავროები ვერ ასრულებდნენ და არ შეუსრულებიათ ის ფუნქცია, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, ეროვნულობის და ეროვნული სახელმწიფოებრიობის შენარჩუნების ფუნქცია. იმიტომ რომ იქაც უკვე თავიდანვე რუსებმა დაამყარეს კოლონიზატორული პოლიტიკა და თავრები, ამ სამთავროთა ლიდერები პრაქტიკულად იყვნენ ხშირ შემთხვევაში, უმრავლეს შემთხვევაში, უბრალოდ, ასე ვთქვათ, ფორმალური ლიდერები, ანუ ფორმალური ძალაუფლების მფლობელები და ის, ვინც იყო დაუმორჩილებელი, ეს იყო სვანეთის მთავარი კონსტანტინე დადეშქელიანი, რომელმაც მოკლა თავისივე კაბინეტში, მისივე კაბინეტში ქუთაისში ქუთაისის გუბერნატორი გაგარინი, ნუ ის, რა თქმა უნდა, იქნა მთლიანად ჩამოშორებული მართლობიდან, მას წაართვეს სამთავრო, ის თვითონ გადასახლებაში აღესრულა და მოკლედ ტრაგიკულად დამთავრდა ეს ყველა, ეს, ასე ვთქვათ, ეს პროტესტის ეს მცდელობა. და როდესაც საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიაც გააუქმეს 1811 წელს, ამით საბოლოოდ დაიხურა ფარდა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, მთელი შუა საუკუნეების, ანუ მთელი ქრისტიანული პერიოდის საქართველოს ისტორიიდან ჩვენ ვიცით, რომ როდესაც სახელმწიფოები ან სახელმწიფო მართველები იყვნენ სუსტები, მაშინ სახელმწიფო და ეროვნული გამაერთიანებლის, ასე ვთქვათ, ფუნქციას ასრულებდა ეკლესია. ეს იყო ტრადიციულად. მაგრამ ამ პერიოდში ეს ფუნქციაც მოიშალა, ეს ფუნქციაც უბრალოდ მოშალეს რუსებმა და შესაბამისად საქართველოში დაისადგურა სრულმა სიბნელემ და სრულმა ეროვნულმა, ასე ვთქვათ, განვითარებლობა. და ჩვენ დავიშალეთ როგორც ერი, დავიშალეთ როგორც ხალხი. სწორედ ამიტომაც, აი ამ მიზეზის გამო, გარდა იმ მიზეზისა, რომ ჩვენ შუა საუკუნეობრივი ერი, შუა საუკუნეობრივი, ასე ვთქვათ, პოსტულატები და დოქტრინა არ გამოგვადგებოდა, გარდა ამისა, ის ძველიც კი ჩვენ არ ქონდა უკვე შენარჩუნებული, ჩვენ ყველაფერი დაკარგული ქონდა, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, ერი და ეროვნულობა, რასაც ქვია, ყველაფერი ქონდა დაკარგული. და ილია ჭავჭავაძეს და მის თანამოაზრეებს ამის თავიდან შეკოწიწება მოუწიათ. მათ თავიდან დაბადეს, შეიძლება ასე თამამად ითქვას, რომ მათ თავიდან დაბადეს ქართველი ერი. და ჩვენ მივიღეთ სხვათაშორის ძალიან კარგი თაობა, თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, რევოლუციონერებს, რომლებმაც ძალიან ბევრი საქმე, რა თქმა უნდა, კარგის გამკეთებელი რევოლუციონერებიც იყვნენ, თუნდაც აი ძალიან კაფიო მაგალითი შეიძლება იყოს ლეო კერესელიძე, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ალბათ ყველაზე მეტი საქმე გააკეთა კულისებში, ვიდრე ნებისმიერმა სხვა იმდროინდელმა პოლიტიკურმა მოღვაწემ. და იყვნენ სხვებიც მსგავსი, ასე ვთქვათ, პატრიოტი რევოლუციონერები, რაც იშვიათი იყო
მაგალითად იმ დროინდელი რუსეთის იმპერიის სინამდვილეში. იმიტომ რომ რევოლუციონერობა ეს აღნიშნავდა, ეს თავისთავად გამორიცხავდა როგორც წესი, მაგალითად რუს რევოლუციონერებში ეს გამორიცხავდა პატრიოტებს, ეს იყო დაფუძნებული რაღაც კოსმოპოლიტურ, ასე ვთქვათ, იდეებს. და ეს თაობა, რომელიც შემდეგ უკვე ილიას შემდეგ მოვიდა, სწორედ მათ მოიტანეს დამოუკიდებლობა, საქართველოს დამოუკიდებლობა მოვიდა სწორედ იმის ერთ-ერთი შედეგი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიზეზი უბრალოდ, რის გამოც დადგა 1918 წლის 26 მაისი, სხვა ყველაფერთან ერთად, იგივე საგარეო ფაქტორებთან, მაშინდელი გერმანიის საღდა საჩვენო პოზიციასთან და პოზიციასთან და სხვა ბევრ, ძალიან ბევრ სხვა მიზეზთან ერთად, ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი იყო ისიც, რომ მანამდე ბევრი წლით ადრე ილია ჭავჭავაძემ და მისმა თანამოაზრეებმა მოახერხეს და ჩამოაყალიბეს ქართველი ერი თანამედროვე სტანდარტების მქონე ქართველი ერი. და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, შრომა და დიდი მიღწევა და ღვაწლი, რაც ილია ჭავჭავაძემ გააკეთა თავის ცხოვრების მანძილზე. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაცნობიეროთ, გავითავისოთ და მოდით შევეშვათ მაიმუნობას პირდაპირი ძახი, რა თქმა უნდა, აბსოლუტური უმრავლესობის მიმართ არა, ჩემი, ასე ვთქვათ, მსმენელის და მაყურებლის აბსოლუტური უმრავლესობის მიმართ გამოუხატავ სრულ პატივისცემას, სიყვარულს და მეტი არაფერი არ მეთქმის ამის გარდა, მაგრამ არის გარკვეული ელემენტები ჩვენ საზოგადოებაში და მათ მიმართავ, რომ შევეშვათ მაიმუნობას. შევეშვათ მაიმუნობას და გავიხსენოთ ერთი რამ, როდესაც სახელმწიფოებრიობა სუსტდება ნებისმიერ ქვეყანაში, საქართველოზე არ არის საუბარი, სწორედ მაშინ იწყებს გარე ძალა ერთიან რამდენიმე კულტივირებას ანტისახელმწიფოებრივი იდეებისას. როგორიც არის პირველ რიგში რა? სეპარატიზმი და ექსტრემიზმი. აი ამას მივაქციოთ ყურადღება და ეს გავითვალისწინოთ. როდესაც რამეს წერთ მithumetes და რამეს ვამბობთ მithumetes საჯარო სივრცეში. ეს ყველა პასუხისმგებლობა, ეს არის ჩვენი საზოგადოების, მთელი საზოგადოების პასუხისმგებლობა, თითეული ამ საზოგადოების თითეული წევრის პასუხისმგებლობა, რომ თუ რამეს ვამბობთ ან წერთ საჯარო სივრცეში, ამ შემთხვევაში მართებს ათმაგი ყურადღება იმისთვის, რომ ნებსით ან უნებლიეთ არ მოგექცეთ გარეშემ თუ შიდა მტრის გავლენის ქვეშ. და ჩვენი ნაწერი და ჩვენი ნათქვამი არ იყოს გამოყენებული რაიმე ანტისახელმწიფოებრივი იდეის კულტივირებისთვის, მისი გავრცელებისთვის და მისი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად რაღაცნაირად გამდიდრებისთვის. ეს იყო სულ დღეს ჩემი საქმელი თქვენს მიმართ. მე დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ აბსოლუტურ უმრავლესობას იმ ადამიანებისას, ჯერთი ქართველების აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს აბსოლუტურად საღი პოლიტიკური და ეროვნული შეგნება და მithumetes ჩემი მსმენელების, ჩემი მაყურებლების აბსოლუტურ უმრავლესობას შემიძლია ვთქვა, რომ 99.9% აქვს სრული ეროვნული და სახელმწიფოებრივი შეგნება და ეს, ასე ვთქვათ, ყალებში რომ ვთქვათ, ლექცია ჩემგან არ ჭირდება, მაგრამ ვამბობ კიდევ ერთხელ იმ ადამიანების გასაგონად, ვისაც ეს სამწუხაროდ ჭირდება ასეთი ლექციის ჩატარება, რომ შევეშვათ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს, თუნდაც თეორიულ დონეზე, თუნდაც ერთ შეხედვით უצინარი რაღაც Facebook-ის პოსტების სახით და ყველაფერი იქნება კარგად. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.